ოკუპაციო რეჟიმმა ცხინვალის ციხიდან 6 ქართველი გაათავისუფლა. Რამდენიმე საათის წინ გავრცელდა ინფორმაცია, რომ გათავისუფლებულმა მძევლებმა ერგნეთის ტერიტორია უკვე დატოვეს. გადავდიოდი სამუშაოდ. ჩვენ ორ თანასოფელთან ერთად სამნი. Და დაგაკვირეს რუსმა მესაზღვრეებმა, ზემოქმედების მმართველებს. სამუშაოდ. გადაგვიყვანეს ცხინვალში. მოლაპარაკების შედეგად ბოლო ორი დღის განმავლობაში ოსურმა მხარემ გადმოგვცა საქართველოს 6 მოქალაქე, რომლებიც სხვადასხვა დროს დაკავებულები იყვნენ საზღვის უკანონო კვეთის ბრალდებით რუსი სამხედროების მიერ. მოლაპარაკებაში შიდა ქართლის სამხარეო მთავარ სამმართველოსთან ერთად მონაწილეობდა შინაგან საქმეთა სამინისტროს ანალიტიკური დეპარტამენტი. სოფლის მხარდაჭერის პროგრამა დაიწყო. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი თელავის რაიონის სოფელ ნაფარეულში ჩავიდა და მოსახლეობას პროგრამის პრიორიტეტები და პროცედურები გააცნო. შეხვედრის მთავარი მიზანი არის ის, რომ მე თვითონ ნახო სხვადასხვა სოფლებში არსებული მდგომარეობა, ის პრიორიტეტები, რასაც ასახელებს სოფლის მოსახლეობა, მოვისმინო საჭიროებები, რაც არსებობს სოფლის დონეზე და გარდა ამისა მივაწოდო მათ ინფორმაცია იმ პროექტების და პროგრამების მიერ, რაც ჩვენი მხრიდან ხორციელდება და ფინანსდება ცენტრალიზებულად და უთხრა ის, რომ ის, რაც ჩვენს მიერ ვერ ხორციელდება ან ჩვენს პროგრამებში არსებს, მათ შეუძლიათ ადგილობრივ თვითმართველობებთან თანამშრომლობის სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში შეარჩიონ. სასმელი წყალი გულს მოსაგვარებელი, სასმელი წყლის თავე გასაკეთებელია, მილებია ამოსაცვლელი, რომ სოფელში წამოვიდეს მეტი რაოდენობის წყალი. ზევითეთვი 900 მეტრზეა მილები შესაცვლელი და სარწყავი არხი სათავე გულს გასაკეთებელია. Da riski de napir samadri samuşağı da nahut eğe krebaze uşuğa o dragada çıkmada. აჭარაბეთში ასაფეთქებელი მოწყობილობის არსებობის შესახებ თრუ ინფორმაციის გავრცელების ავტორი უკვე გაშიფრულია. ჯერჯერობით სამართალდამცავები მის ვინაობას არასახელებენ, თუმცა ცნობილია მისი ადგილმდებარეობა და ნომერი, საიდან ძარი განხორციელდა. ლტოლვილთა და განსახლების მინისტრი ამერიკულ დელეგაციას შეხვდა. ამერიკული მხარის სამინისტროს ხედვებით გეგმები და პრიორიტეტები დაინტერესდა. მას დეტალურად გავაცანით ჩვენი გეგმები, მათ შორის კრიტერიუმების თაობაზე, ბიუჯეტის გაზრდის შესახებ, ახალი მშენებლობების თაობაზე, რასაც ის მოწონებით შეხვდა და თავის მხრივ მოგვაწოდა წინადადებები თანადაფინანსების შესახებ, საცხოვრებლების გაზდის თაობაზე და ასე შემდეგ. ის დაინტერესდა ცალკეული კომპაქტური დასახლებებით, მოინახულა ჩვენი დევნილები. აქცია ფოთის პორტში თანამშრომლები ხელფასების გაზდას და უკეთეს პირობებს ითხოვენ. ეს გამართლებელი აქცია იმ მუშამოსამსახურებს, რომელიც არ იყო დაკმაყოფილებული ამ ხნის განმავლობაში, გავიდა ჩვენი პირველი აქციიდან, გავიდა ხუთი თვე და ვერ მივახციეთ იმ კონსტრუქციულ დიალოგამდე, ვერ მივედით იმ ბოლო საბოლოო დასკვნამდე. გადავწყვიტეთ, რომ 11 საათზე ვასრულებთ აქციას და დავჯდებით ისევ მოლაპარაკების მაგიდასთან.